სპეკულაციები სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურის თანამშრომლების გათავისუფლებაზე უნდა დასრულდეს. ეს მართველი გუნდის პოზიცია. საგამოძიებო და პერსონალური მონაცემების დაცვის სამსახურების შექმნასთან დაკავშირებულ ცვლილებათა პაკეტზე საკომიტეტო მოსმენა მიმდინარეობს. კანონპროექტის მომხსენებელმა განმარტა, რომ დოკუმენტი საუკეთესო ევროპული პრაქტიკის შესაბამისად მომზადდა. კომიტეტის ხდომის დაწყებამდე შეხვედრა ამერიკის ელჩთანაც გაიმართა. პირდაპირ ეთერში ლევან ფოჩუა გვერდდება და განხილვის დეტალებს გაგვაცნობს. Katia, საკომიტეტო განხილვა ამ წუთებში კითხვა პასუხის რეჟიმში მიმდინარეობს, რომელსაც ესწრება თავად ლონდა თოლურაიაც. Უკვე 2 საათზე მეტი არის ეს ხდომა მიმდინარეობს და ოპოზიციის ძირითადი კითხვები ეხება იმას, თუ რატომ მიმდინარეობს დაჩქარებული წესით აი ამ კანონპროექტის განხილვა და რომელი ევროპული ქვეყნის გამოცდილებას ემყარება ის. Რაც შეეხება საპარლამენტო უმრავლესობის პოზიციას, კანონპროექტის ინიციატორების პოზიციას, ისინი საუბრობენ იმის შესახებ, რომ მსგავსი მოდელი მოქმედებს ძალიან ბევრ ევროპულ ქვეყანაში, სადაც პერსონალური მონაცემების დაცვა და საგამოძიებო ფუნქციები გამიჯნული არის ერთმანეთისგან და ის არ შედის სახელმწიფო ინსპექტორის უფლება მოვალეობებში. გამოსვლა მინდა დავიწყო სახელმწიფო ინსპექტორის თანამშრომლებისათვის მიმართვით. ცხადია, ჩვენთვის ცნობილია, რომ ძალიან ბევრი ღირსეული ადამიანი მუშაობს ამ უწყებაში, რომელიც მაღალი კვალიფიკაციით ასრულებს ძალიან მნიშვნელოვან საქმეს და არავინ დაგაჯეროთ, რომ სახელმწიფო არ იდგება თქვენს გვერდით. მნიშვნელოვანი არის, რომ ეს გადაწყვეტილებები მიღებული იქნას საუკეთესო ევროპული პრაქტიკის შესაბამისად. ევროპული საუკეთესო გამოცდილება რო გავიზიაროთ, მაინც და ვნახოთ, სად როგორ არის. აი ეს თუ გვაქვს შესწავლილი და თუ შეგვიძლია ამაზე აპელირება გავაკეთოთ. არის თუ არა რომელიმე ქვეყანაში მსგავსი სამსახური, სადაც ეს ორი ფუნქცია ერთი ქოლგის ქვეშ არის თავმოყრილი. კონკრეტულად ამ კანონპროექტის შემუშავებისას ვისთან ითანამშრომლეთ? ხო ვერ მომიყვანდით კონკრეტულ მაგალითებს საუკეთესო ევროპული გამოცდილებიდან, როდესაც ასეთი მასშტაბის რეფორმა ტარდება დაჩქარებული წესით? შევისწავლეთ სხვადასხვა ქვეყნების გამოცდილება, იმიტომ რომ ეს იყო ჩვენთვის უმნიშვნელოვანესი საკითხი. შვეიცარია ფუნქციონირებს მონაცემთა დაცვის და ინფორმაციის ფედერალური კომისიის სამსახური. ფედერალური კომისარი პასუხისგებელია ხელისუფლებისა და კერძო ორგანოების მონაცემთა დაცვისა და ინფორმაციის თავისუფლების ზედამხედველობაზე. ის არ შეიცავს საგამოძიებო ფუნქციას. ფინეთი არსებობს პერსონალურ მონაცემთა დაცვის ომბუდსმენის სამსახური. იგი წარმოადგენს ეროვნულ დამოუკიდებელ საზედამხედველო ორგანოს, რომელიც აკონტროლებს პერსონალურ მონაცემთა დამუშავების კანონიერებას. ის არ შეიცავს საგამოძიებო ფუნქციას. საფრანგეთი ფუნქციონირებს ინფორმატიკისა და თავისუფლების ეროვნული კომისია, რომელიც წარმოადგენს დამოუკიდებელ ადმინისტრაციულ მარეგულირებელ ორგანოს. ის არ შეიცავს საგამოძიებო ფუნქციას. არც ერთი მსგავსი მაგალითი არ არსებობს ევროკავშირის არც ერთ ქვეყანაში, რომ ეს ორი ფუნქცია რომელიმე უწყებას ჰქონდეს ერთად. თქვენგან მარცხნივ ჩვენ პირდაპირ ზიანის ადამიანები, რომლებიც წინამოწვევის პარლამენტში გიკითხავდნენ იმას, რაც დღეს წაგვიკითხეთ აქით. მე ეს პროცესები ძალიან კარგად მახსოვს. ერთხელ ესეთი ფორმატით განხილვები არ ყოფილა მაშინ, ცოტა სხვანაირად იყო განხილული და იქაც სიმართლე გითხრათ, მე მგონი ახლაც არსებობს შესაძლებლობა იმისა, რომ ინკლუზიური იყოს თუნდაც დისკუსია და პროცესი. რატომ არ ეუბნებით საზოგადოებას სიმართლეს იმის შესახებ, რომ ამ ტიპის ინსტიტუცია არ არის სტანდარტული, არც ევროპული და არც ნორმალური დემოკრატიული ქვეყნებისთვის? თუ მაინდამაინც სიმართლის თქმაზე ალაპარაკი, ბოლომდე სიმართლე მიაწოდოთ საზოგადოებას, ეს ჯობია. რა, რომ ევროკავშირის ქვეყნებში პოლიციის მხრიდან ჩადენილ დანაშაულებზე ნული არის რეაგირების სტატისტიკა? ამას ამბობთ? ეხა გავაგრძელებ, მე ჩემს დროში ნუ ახდენს ამაზე გავლენას და არა ახდენს და ნუ ჩამაჭრები ბატონო მიხელ, დავასრულე. მიმართეთ სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურის თანამშრომლებს. ბატონად, ეს თქვენი კეთილინება არის თუ იმ ნორმას, რომელიც გარდამავალდებულებაში არის და პირდაპირ გათავისუფლებას ითხოვთ, ამ ნორმას ამოიღებთ? თუ რამე ჭირდება დღეს საქართველოს, აი სასიცოცხლოდ ჭირდება, წყალივით ჭირდება. ეს არის პოლარიზების აი ამ წარმოუდგენელი მუხტის შემცირება. ამ კონტექსტში სვამ კითხვას: გადაწყვეტილება, რომელიც უნდა მიიღოს პარლამენტმა, იქნებოდა ხელის შემწყობი თუ ხელის შემშლელი?
როგორც უკვე გითხარით, საკომიტეტო მოსმენაზე იმყოფება სახელმწიფო ინსპექტორი ლონდა თოლურაია, მან მედიასთან კომენტარი გააკეთა, ვიდრე ის ასხდომაზე შევიდოდა და შეაფასა კანონპროექტი და როგორც ლონდა თოლურაია აცხადებს, წარმოდგენილი ცვლილებები სხვა არაფერია თუ არა შტურმი სახელმწიფო ინსტიტუტზე. ამ კანონპროექტით დაგეგმილია არა მხოლოდ სამსახურის გაუქმება და სახელმწიფო ინსპექტორის სახლში გაშვება, რაც ჩემთვის ყველაზე ნაკლებ პრიორიტეტი ამ შემთხვევაში, სახელმწიფო ინსპექტორის ყველა თანამშრომლის სახლში გაშვება. რა თქმა უნდა, ამაზე მე მექნება ჩემი პოზიცია, ჩემი კრიტიკული პოზიცია, სწორედ ამიტომ მოვედი, რომ კომიტეტებს დავსწრებოდი. კომიტეტების დროების შესახებაც ინფორმაცია სამწუხაროდ ძალიან გვიან გახდა ჩვენთვის ცნობილი და ფაქტიურად არ ვიცი. მკითხავდით, რომ საათზე იწყებოდა ამა თუ იმ კომიტეტის ხდომა, იურიდიული კომიტეტის ხდომის შესახებ ინფორმაცია ჯერაც არ მაქვს, როდის იწყება. ამიტომ არ ვიცი, ნახოთ, როგორ განვითარდება დღეს მოვლენები. მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ კეთილგონიერებას მოუხმობენ და ეს კანონპროექტი არ იქცევა კანონად. ასე რომ ხდომა, როგორც უკვე გითხარით, 2 საათზე მეტია, რაც გრძელდება და კანონპროექტს კანონმდებლები დაჩქარებული წესით განიხილავენ.